მეგობრებო, შეგახსენებთ გათამაშების თაობაზე. 1 იანვრიდან, ვინც შეიძინა ამ წელიწადში დანა, ყველამ მიიღო გათამაშების ბილეთი. ზოგი ჩავყარე ეხლა, ზოგს ეხლა ვწერ, ფიზიკურად დრო არ მქონდა. ყველა შეძენილ ნივთზე მიიღებთ ერთ ბილეთს, რამდენ ნივთსაც შეიძენთ, ნებისმიერ ნივთს, ნებისმიერ ფასიანს შეიძენთ, მიიღებთ ერთ გათამაშების ბილეთს. YouTube-ზე იქნება, TikTok-ში იქნება თუ Facebook-ზე იქნება. როგორც კი ავალ TikTok-ზე და YouTube-ზე 5000 გამომწერზე, მაშინვე გათამაშდება ძალიან მაგარი საჩუქარი, მხოლოდ და მხოლოდ ჩემ გამომწერებზე და ვისაც შეძენილი აქვს ნივთები. მოვათავსებ სულ ყველას ბილეთებს აი ამ დოლურაში, იქნება აქ სულ ყველას, როგორც კი ავალ 5000 გამომწერზე, მაშინვე გათამაშდება ძალიან კარგი ნივთი. მაგ ნივთს ეხლა მოვიფიქრებ ცოტა ხანში რა იქნება ისეთი, რომ ძალიან კმაყოფილი იქნება ყველა, ვინც მოიგებს. და გაჩვენებთ ყველაფერს დეტალურად. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, შეიძინეთ, ესენი არის ჩემი ფავორიტი სამზარეულოს დანები. ნებისმიერ საქმეზე გამოდგება, ძალიან მაგარი ხარისხი. აი, თუნდაც ეს ბასრია. არ ბლავდება მარტივად, ძალიან ყოველდღიურ სახმარად არის იდეალური. მე თვითონ ყოველდღიურად ვხმარობ, სახლშიც, კარშიც, თუ სადმე მჭირდება საპიკნიკედ, ყველგან ეს დანა დამაქვს და ამას ვხმარობ ძალიან კარგად. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, გვექნება ძალიან კარგი სიახლეები. გათამაშება მანა სანამ 5000 გამომწერზეა ვარ, მანამდეც იქნება კიდევ რაღაც გათამაშებები. ეს გათამაშებაა ძალიან დიდი და გრანდიოზული, ისეთი რამე გათამაშდება, რომ არ ვიცი, ძალიან კმაყოფილი იქნება, ვინც მოიგებს, ის აუცილებლად კმაყოფილი იქნება, არ იქნება უკმაყოფილო და ყველა ჩემი მომხმარებელი, რა ვიცი, მე მგონი ჯერჯერობით უკმაყოფილო არავინ არ არის. ამ ეტაპზე ესენი მაქვს ახლა ამ წუთში აქ, სხვა დანებიც მაქვს სანადიროდ, სასაჩუქრედ ნებისმიერი დანა ყველანაირი ზომა, დასაკეცი, გასაშლელი, ფიქსირებული ქარქაშით, რა ყველანაირი დანა მაქვს, მექნება კიდევ ახლები. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და გვექნება ძალიან კარგი სიახლეები უახლოეს მომავალში. გათამაშება იქნება 5000 გამომწერზე YouTube-ზე, TikTok-ზე და Facebook-ზე შეძენილი ნივთები სულ ყველა მოთავსდება აქ, გათამაშების ბილეთები. ერთი და იგივე იქნება, გათამაშება იქნება ლაივით მერე და რავი, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი გვერდი.